დილა მშვიდობისა, გამარჯობათ პატარებო. დილა მშვიდობისა. იცი რა, მე თქვენ შორის რამდენიმე მეგობარი უკვე ამოვიცანი. შენ იყავი ჩვენთან? კი, აქ ნამყოფი ვარ. ნამყოფი ხარ? შენც ხო იყავი? მეც ვიყავი. შენ ხო მეგრელი ხარ? მეგრელი არ ვარ. კახელი ხარ? კახელი. აბა ხარ? კახელი ვარ. კახელი ხარ ხო? მე ხო მახსოვს შენ. წინა ჯერზე ხო ვიმუშავეთ ერთად. თეონა, რეები მოგიმზადებიათ? მოვიფიქრეთ ნაძვის ხის სათამაშოები. გავაკეთოთ ჩვენი ხელით, ვაგრძელებთ თემას და საკითხს, რომ უნდა მორთოთ ნაძვის ხეები, ხო? გაგიმზადეთ მე თქვენ, რა თქმა უნდა და მერე სახლში უნდა წაიღოთ, ხო? ან შეგიძლიათ სკოლაშიც მორთეთ თქვენ საკლასო ოთახები უკვე? კი თუ არა, ჯერ მარტო ფიფქები ცოტაა, ხო? ნაძვის ხეები მივაკარეთ. ჯერ კაში ფიფქებით არის გავსებული. თეონას გადაუწყვეტია ვენახის ნასხლავი ტოტებისგან ვარსკვლავები გაეკეთებინა და რაღაცა დაახლოებით ხვდები რა აქვს ჩაფიქრებული, იმიტომ რომ მოუტანია ბუთქუჩა და ღულღულა ვარსკვლავები უნდა გავაკეთოთ, შევუდგეთ. თეონა მასწავლებელო, შეიძლება მე უკვე დავიწყო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მოდით ნახეთ. აიღეთ, ამოარჩიეთ ხო თქვენ მე მგონი ძაფები, რომელი ფერი მოგწონთ? გვაქვს ოქროს ფერი და გვაქვს წითელი. თავიდან როგორ ვიწყებთ, ხო? მოდით ჯერ შევკრათ, ბავშვებო, ერთ კუთხეში შევკრათ ძაფი, რომ მყარად მოთავსდეს. მე ვარსკვლავი არ მაქვს, ამიტომ ვარსკვლავს გავაკეთებ, ხო? კი ბატონო, კი, მაგისთვის დევს. და ასეთი ბუსუსებიანი ძაფი სად იყიდე თეონა? ბაზრობაზე? დიახ, დიახ, ეგ ესეთი საკითხია სერიოზული, იმიტომ რომ აი ესეთი ბუთქუჩა ძაფები თურმე აღარ არის. აღარ იყიდება? აღარ იყიდება, აღარ. რა ყველაფერი მოსწრებაზე? დიახ, დიახ, მიგნება. მიგნება. დაიწყება, მიდი გააკეთე. ო, ყოჩახ, ყოჩახ. ცოტა მოპლასტმასო ძაფი კია, მაგრამ არა უშავს ვარსკვლავებისთვის არა უშავს. ეხლა ამისი რამე რომ მოხსოვო და ჩამაცვა, შეიძლება გადავირიო. გეთანხმები ზურა. ეს გინდა თუ უფრო პატარა, რომელი გინდა შენ აბა? ეს გავაკეთოთ. მე სამი დავაკვიო უკვე. აბა მაჩვენეთ ვინ რას აკეთებ. ოჰო, ყოჩა. აია, მშვენიერი ბუთხუზა გამოგვდის. ეს ვენახის ლერწმი სად მოჭერი თეონა? მქონდა. მქონდა? იყიდე? გადანახული, დიახ. იყიდე? დიახ. მე მგონი სამ წვადებად რომ იყიდება. ზუსტად. მივაგენე. ვითომ არ იშოვებოდა ბაღში ჩხირები, ქალბატონმა სვეტს კი მასწავლებელმა თეონამ იყიდა ტოტები. აი ასეთი არა. ზომაზე იყო კარგად. კარგად დაჭრილი იყო და ეს გადაწყვიტა იოლად გამომძვრალიყო. თეონა, საიდან მოგდის ეგეთი აზრები? ეს მართლა მომეწონა, ნახე რა კაი. სულ მაგაზე ვფიქრობ. სულ მაგაზე თუ ფიქრობ, სულ ვარსკვლავებზე გამოგივება. იქ, მშვენიერია, მოუხდება და აგერ რამდენი ძაფი ყოჩახ, ყოჩახ. ერთი გვერდი მოჩნდა მე. შენ დაასრულე ერთი გვერდი, კაი. გადავედით. მე უკვე მთლიანი ვარსკვლავი დავასრულე. მე უკვე გავაკეთე და ვკიდებ. აი როგორი გამომივიდა. კი, კი, აი თითქმის შენც გამოგივიდა, ყოჩაღ. ყოჩაღ, ყოჩაღ, რა მაგარი ბავშვები ხართ. აი კუნთიც გავუკეთე მართული. ძალიან მიხარია თუ პირველ რიგში მთავარია რომ გაერთოთ. მეორე რიგში ისწავლოთ ახალი რაღაცეები. სკოლაშიც ხო გააკეთებთ ამას. სკოლის მოსართავადაც ხო გამოიყენებთ ამ ვარსკვლავებს. ყოჩაღ, მაჩვენე აბა შენი რა ბუთხუზა გამოგივიდა. აი ესე. მაჩვენე. გავკვანძოთ. აი ცოტა აქ უნდა ნახე კიდე. მოდი ეხლა გავუკეთოთ ეს სამაგრი ამას, კარგი? მოდი, აცოცინი და დაკიდე სადაც გინდა. მოდი ჩემთან. მასე არა რო გამოჩნდეს წინა მხარეს. მოდი აბა შენ ამოარჩიე ადგილი, აბა სადაც გინდა დაკიდე. მაჩვენე. აი ყოჩაღ. ყოჩაღ. გინდა ცოტა დაგეხმარო? მოიცა, შეხედე ჯერ. მომეცი აბა. უფ, რა კაი გამოვიდა, ნახე. ყოჩაღ, როგორ იჩხვლიტება რა? კარგად აკეთებ, ძალიან კარგად. ამას ქვია ასე, მოდი ჩემთან. მე გამითავდა. ნახე როგორ იჩხვლიტება. აი, აიღე ეს, მიუმატე, მიდი. ამას ქვია მჩხვლეტავი ვერცხლისფერი ნაძვი. მე ამას გაგატანთ, ჩვენ გაგატანთ. აბა მოდი, ეხლა შენ. აბა. ვარსკვლავები აღარაა ამას. აბა შემახედე. ო, მშვენიერი გამოგივიდა. პატარაა, მაგრამ ლამაზი. დაგეღალა ხელები? აი ეს. არა უშავს. ბუთქუჩა, მოიცა ცოტა გავასწორო. მაჩვენე ერთი წუთი. ბატონო. ვარსკვლავები აღარაა. როგორ არა, მოგცემთ ახლავე. უფ, ძალიან მომწონს ეს ვარსკვლავი. სულ ყველა დავახვიოთ და ბუთხუზა გამოვა. წამო ჩემთან. წამოდი დავკიდოთ. მე ძალიან გიხო უნდა გავაკეთო. მოდი მე დავჯდები შენთან, შეიძლება? უკვე გავაკეთე. აი ეს ვარსკვლავები თქვენია. მერე იპოვი შენი რომელია ხეზე? აი ესე. დამახსოვრებული გვაქვს, ხო? ესაა ჩემი, რომ სპეციალურად სპეციალურად გამოუწიე? ძალიან კარგი. მიყვარს და კიდე ორი ახო წელს. წიგნებს რატო არ აკეთებთ? მოიცადე? კი პატარა არ არის. გამოიწერე? კი, გამოვიდა. ვარსკვლავი? აი ეს დაკიდეთ. აი ეს დაკიდეთ. აბა ეს ვისია ეგ ვარსკვლავი? შენია? დაკიდე მერე მიდი. უკვე დაკიდე? იცი რომელია შენი? შენი ყოჩაღ, რა მაგარი გააკეთე. ყოჩაღ, მოდი ჩემ. გამოგივიდა. კი, ჯერ ცოტა ხანი დავკიდოთ, კარგი? ლამაზად რა იყო და მერე წაიღებ სახლ. წაიღე დაკიდე. ყველას შევჭრიან. მოდი, აი გაუკეთო დასაკიდებელი. მე ვიცი როგორ უნდა დავაკვანტო. აბა ვისაც არ დავუკიდე ავწიოთ. მოდით, მოდით ჩემთან. მაგრა გაუკეთო. მოდი ჩემთან. ზურა, დააკიდე ყველა. აბა ამ გოგოს. მოდი. მოდი, მოდი. შენ თამარი ქვია, ხო? ოქროსფერი გახდა. მორჩა გავაკეთე. მას ოქროსფერი გახდა. ამ მშვენიერი განწყობით გემშვიდობებით, ბედნიერ შობას და ახალ წელს გისურვებთ. ბავშვებო, დაუქნიოთ ხელი ჩვენს მაყურებელს. ნახვამდის. ძალიან საყვარლები ხართ.